გათავისუფლება. ო, ღმერთო ჩაუწვდომელი სიდიადისა. შენ წინაშე არა ვარ, გარდა ამავებისა, ურჯულოებისა და დაღუპვისა. ცოდვამ დამაკარგვინა შენი კეთილგანწყობა. შემომძარცვა შენი ხატება. განდევნა შენი თანდასწრებისაგან. დამაყენა შენი რჯულის წყევლის წინაშე. არ ძალმიძს გათავისუფლება საკუთარი თავისა. და ამიტომაც სასოწარკვეთილებაში ვარ. თუმცა შენში ვპოვებ წყაროს. რამე თუ ჩემი დამსახურებისა თუ სურვილის გარეშე. შენთა სრულყოფილებათა საქებრად. ჩაიფიქრე მარადიული გეგმა, რომლის წვდომასაც ნატრობდნენ ანგელოზნი. და სიტყვა, რომელიც გვაუწყებს ამ სიკეთის მთელ დიდებულებას. ახლოა ჩემთან, მომიწოდებს და მევედრება. შემაძლებინე, ცოდვაში მხილებულ და უიმედობაში მყოფ ცოდვილს. ძალა ხსნისათვის ვპოვო იესოში. მის სიკვდილში კიშვებისა და სახარების ყოველი კურთხევის წყარო. შემეწიე, რათა მოვიდე შენს ჯვართან. მასზე ვიქნე ჯვარცმული წუთისოფლისთვის. და მასში ვპოვო უდიდესი დამდაბლება. ბიძგი, მოთმინებისა და თვითვარყოფისკენ. მადლი, ქმედითი ქველმოქმედებისათვის. რწმენა, რათა ჩავწვდე საუკუნო სიცოცხლეს. იმედი, რათა თავი ავწიო. სიყვარული, რათა სამუდამოდ მივეჯაჭვო უფალს, რომელიც მოკვდა და აღდგა ჩემთვის. და მის მიერ დაღვრილმა სისხლმა შემაძლებინოს. უფრო მადლიერი ვიყო შენთა წყალობათათვის. უფრო თავმდაბალი შენს მითითებათა წინაშე. უფრო მოშურნე შენს სამსახურში. უფრო ფხიზლად მყოფი ცდუნების წინააღმდეგ. უფრო კმაყოფილი ყველაფრით, რაც მაქვს. უფრო მეტი სარგებლის მომტანი სხვათათვის.